საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება განიხილეს ევროპის საბჭოს მინისტრთა მოადგილეების კომიტეტის სხდომაზე. მსჯელობის საგანი იყო ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის 27 კონსოლიდირებული ანგარიში კონფლიქტი საქართველოში. სხდომაში მონაწილეობა მიიღო საგარეო საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ ლაშა დარსალიამ. ანგარიში აღწერს 2022 წლის ნოემბრიდან 2023 წლის მარტის ჩათვლით რუსეთის მიერ ოკუპირებულ საქართველოს რეგიონებში და საოკუპაციო ხაზის გასწრივ უსაფრთხოების, ადამიანის უფლებებისა და ჰუმანიტარული კუთხით არსებულ მძიმე მდგომარეობას. ასევე ეხება დელეგაციის ვიზიტს საოკუპაციო ხაზზე, რომლის ორგანიზებისთვისაც ევროპის საბჭოს ქართულ მხარეს მადლობას უხდის. ეს წარმოდგენილი იყო ევროსაბჭოში იმის გენერალური მდივნის 27 კონსოლიდირებული ანგარიში, რომელიც ეხება საქართველოს ოკუპირებულ არსებული მხარეს და რუსეთ საქართველოს წარმოსული ანგარიში წარმოდგენილი ანგარიში გენერალური მდივნის და ეს დეტალურად ხილავს უსაფრთხო როგორც უსაფრთხოების, ასევე ჰუმანიტარული და ადამიანის უფლებათა მდგომარეობა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. განხილვა მიმდინარეობდა ევროსაბჭოში მინისტრების კომიტეტის დონეზე და კარტმა დელეგაცია წარადგინა ის ფაქტობრივი ვითარება, რომელიც დღეს მდგომარეობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე.